ფოთში არჩევნებმა მშვიდ და წყნარ ვითარებაში ჩაიარა. 69 საოლქო საარჩევნო კომისიის ინფორმაციით ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობა სულ 17,627 მოქალაქემ მიიღო, რაც ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 43.38%-ს შეადგენს. ფოთის 69 საოლქო საარჩევნო კომისიაში მხოლოდ ერთი საჩივარი შევიდა. იგი არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიან არჩევნებს ეკუთვნის. როგორც იქ ამბობენ, ნომერ პირველ საარჩევნო უბანზე გადასატან ყუთს კონვერტები არ ახლდა თან, რის გამო თვითმეტი ხმა ბათილად ჩაითვალა. თვითმმართველობის არჩევნებმა ფოთის საოლქო საარჩევნო კომისიაში 32 ეუბანში ჩაიარა. პროცედურების დაცვით არანაირი ექსცესია არ მომხდარა, დაიწერა მხოლოდ ერთი საჩივარი, რომელიც არის შემოსული საოლქო კომისიაში და ამას საოლქო კომისია განიხილავს. რაც შეეხება მერობის კანდიდატებს, სავარაუდოდ იქნება მეორე ტური, მაშინ მონაწილეობას მიიღებს ორი კანდიდატი, ეს არის ირაკლი კაკულია, რომლის პროცენტულობაც არის 45.66% და ჟანგი გეგენავა 20.85%. არჩევნების ეს მეორე ტური იმართება ცესკოს მიერ, მისი დანიშნვის შესახებ განკარგულების მიღებიდან არაუგვიანეს მე-14 დღეს. საკრებულოს ახალი შემადგენლობა ამჯერადაც ფოთში 15 წევრით განისაზღვრება, მათგან 10 პროპორციული, ხოლო 5 მაჟორიტარული წესით იქნება არჩეული. მაჟორიტარულ ოლქებში ამ ეტაპზე წინასწარი შედეგები ასე გამოიყურება. ცენტრის უბანში საინიციატივო ჯგუფის მიერ წარდგენილმა კანდიდატმა 4 ხარჩელავამ გაიმარჯვა. მალთაყვაში ხმების უმრავლესობა მალხაზ ბუკიამ აიღო. იგი კენჭს დავით თარხან მოურავი საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან იყრიდა. კუნძული ერთში გამარჯვებული ქართული ოცნების კანდიდატი გია დარჯანია. კუნძული ორში მაჟორიტარის მანდატი ასევე ქართული ოცნების კანდიდატმა ალექსანდრე თოფურია მოიპოვა. ნაბადაშიც მართველი კოალიციის კანდიდატმა სამსონ კუტალიამ გაიმარჯვა. პირველ რიგში ყველა საკრებულოს წევრი მისი ქალაქის აღმოჩენის ხმა უნდა იყოს საკრებულოში. უნდა წარმოადგენდეს მათი სრულის განხორციელებელ პრობლემებს. ამიტომ ყველანაირ ზომას მივიღებთ, რომ ის პრობლემები, რომელსაც გადავიყრებით, რომელ პრობლემასაც უკვე გადავიყარეთ და ეს არა ერთი, არა ორი, არა ათი სახისად, უამრავი პრობლემა გვაქვს ქალაქში. უკვე როდესაც ბიუჯეტს გავეცნობით, როდესაც ქალაქის სულ სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს გავხედავთ, აქედან გამომდინარე, ალბათ მერე გადავწყვიტოთ კონკრეტულად რაზე იქნება ლაპარაკი. ჩემი მთავარი ამოცანაა, აი ამ უბნის წინაშე, ქალაქის ამ ძალიან კოლორიტული და ტრადიციული უბნის წინაშე მდგომი პრობლემების გადაწყვეტაზე ფიქრი, უამრავი პრობლემებია ისევე როგორც ქალაქის სხვა უბანს, მე უნდა შევეცადო აი მოსახლეობასთან შეხვედრის დროს წამოწეული საკითხების შესწავლა, ანალიზი. ძნელია ამ პრობლემების ერთ საარჩევნო პერიოდში გადაჭრა, მაგრამ პრიორიტეტი უნდა განსაზღვრო. რა არის გასაკეთებელი ხვალ, რა არის გასაკეთებელი ზეგ და ხელისუფლება დავარწმუნო ამ საკითხების აუცილებლად მოგვარების საკითხში. წინ საფინანსო წელი მოდის ახალი და 2015 წლის ბიუჯეტში უნდა შევეცადო მე იმ პრობლემების დაფინანსებაზე ფიქრი, რაც კუნძულის უბნის მოსახლეობის წინაშე არის. არჩევნებში ხალხმა მოგცა მანდატი, რომ ყოფილიყავით საკრებულოს წევრები და შეგრძნება ის გვაქვს, რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვეკისრება ახლა. ძალიან ვთვლით, რომ ის დაპირებები, რა ჩვენ ხალხს მივეცით, ხო, მაქსიმალურად უნდა შევასრულოთ და თავი არ უნდა შევირცხინოთ, როგორც საკრებულოს წევრებმა და როგორც ფოთელებმა და როგორც უბნის მაჟორიტარებმა. ფოთში არჩევნებს, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები აკურთებოდნენ.